მასალა ეკოლოგიური პრობლემები, ეს არის ნაკლები საშუალება იმის, რომ სპორტსმენმა პირადად ჩემ თავზე მაქვს ლაპარაკი, ირბინოს კარ გარემოში. პლუს ეს არის ნაგავი, ეს არის ძალიან ცოტა საშუალება ადგილის, წვანე ადგილის, სადაც შეიძლება გახვიდე და ელემენტარული გაზონზე წამოწვე, დაისვენო შუა დღისას ან საღამოს. და ასევე შემიძლია თქვა ის, რომ საშინელი მოძრაობა ქალაქში, მე როგორც ბაიკერი და ველოსიპედით მოსიარულე, საშუალება არ მაქვს არც სამანქანო გზაზე და არც ტროტუარზე ვიარო, ვისურვებით ნაკლებ ჯიპებს და მე ველოსიპედ ადამიანს. თქვი რომ ყველა ახალგაზრდა, ვისაც აწუხებს ესეთი პრობლემა და არ მარტო ახალგაზრდა, აუცილებლად უნდა გაეცნოს ყველა თვითმმართველობის კანდიდატს და პროგრამას და შესაბამისად აირჩიოს ოპტიმალური ვარიანტი და ეს არის მხოლოდ ერთადერთი გზა, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია გადავჭრათ, იმიტომ რომ ჩვენი ხმით შეგვიძლია მოგვაროთ ძალიან მარტივად ეს პრობლემა.